ზამთრის სეზონში პამიდორის მოყვანისას აუცილებელია კიდევ ერთი ფაქტორი, რომელსაც შეუქმნათ პამიდორს, ეს არის დამატებითი განათება. გასანათებლად შეიძლება იყოს გამოყენებული სხვადასხვა სახის ნათურები, მაგალითად დიოდის ნათურები, ძირითადად გამოიყენება მაღალი წნევის ნატრიუმის ნათურები და ახლა უკვე პრაქტიკაში დაინერგა LED ნათურები და მისი ეს კი მონტაჟის ადგილი და რაოდენობა დამოკიდებულია ამ ნათურის სიმძლავრეზე. მნიშვნელოვანია, რომ დაახლოებით ზამთრის პერიოდში, დაახლოებით 14-16 საათის განმავლობაში აუცილებელია, რომ ამ მცენარეს მიეწოდებოდეს დამატებითი განათება.